მელიქიშვილის გამზრიდან პარლამენტის მიმართულებით ვერელებისა და ბაკელების მარში მოეწყო. მოქალაქეები საქართველოსა და ევროკავშირის დროშებით სხვადასხვა შინაარსის ტრანსპარანტითა თუ ლოზუნგით ტარას შევჩენკოს ბაღში შეიკრიბნენ და რუსთაველის გამზირისკენ დაიძრნენ. მოთხოვნა ახალი არჩევნების დანიშვნა და დაკავებული დემონსტრანტების გათავისუფლება. მოთხოვნები ერთი და იგივეა: გზა ევროპისაკენ, გამოუშვან ახალგაზრდები, რომელიც დააპატიმრეს და დღეს საკმაოდ ძალიან ცუდი პროცესი გაიმართა, იცით ალბათ ამის შესახებ, და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უნდა მოხდეს საქართველოს დამოუკიდებლობას და დამოუკიდებლობა ევროპისაკენ გზა და გამოშვება ახალგაზრდებს. ეს არის მოთხოვნები ჩვენი და ეს ჩვენი მარში ვერა, ვაკე, მეგობრების უკვე მივდივართ რუსთაველისკენ. გაუქნა ამ ჩინჩალზე ბურუსიძემ, ამ ივანიშვილმა, როგორ ყველანი ერთ ადგილზე მოჭრა. ამ ქვეყანას როგორ შეიძლება პერსპექტივა ქონდეს, როცა ესეც სასამართლო არსებობს. დავანებოთ ყველაფერს თავი, დავანებოთ იმ რაღაცა დამრბევ იმებს, პოლიციელებს და ამ საზიზღარ პოლიტიკოსებს და ასე შემდეგ. როცა ესეც სასამართლოა, როგორ შეიძლება, რომ ამ ქვეყანას რაიმე პერსპექტივა ქონდეს? ამიტომ ეს სასამართლო სისტემა უნდა დაინგრეს, ეს სიმახინჯე უნდა დაინგრეს და მერე ყველაფერს ეშველება. ის დამნაშავე პოლიციელიც დაიჯება და თუ მე როგორც რიგითი მოქალაქე დავაშავე, მეც დავიჯები. ეს გვინდა, ეგეთ სახელმწიფო მინდა მე ჩემი შვილებისთვის, თქვენი თაობისთვის, აი ამ პატარებისთვის და ყველასთვის. სხვანაირად ეს ქვეყანა გახდება ზუსტად ისეთი, როგორიც არის რუსეთი და გახდება ისეთი, როგორიც არის ბელორუსი.